ილამ შვიდობის ამოგეს ამოვიტროლა ჩვენი ისევ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც გითხარით სტუმრებთან ერთად დაბრუნდი უკვე 8 საათი და 41 წუთია საქართველოში და უნდა წარმოგიდგინოთ ძალიან ნიჭიერი ძალიან წარმატებული ახალგაზრდები რომლებაც ოქროს პეპელაში გამარჯვება არ იკმარეს წავიდნენ საზღვარგარეთ კერძოდ კი ბულგარეთში და იქაც ესეთი ესე იგი ხელდამშვენებულები ჩამოვიდნენ ბულგარეთიდან იმიტომ რომ მათ მიიღეს მონაწილეობა ამ ფესტივალზე სადაც წარადგინეს თავისი ძალიან მოკლე მეტრაჟიანი პაწაწოკა ფილმები და ამ მემმა საკმაოდ ესეთი დიდი მოწონება დაიმსახურა. ასე რომ, ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ სწორედ ამ წარმატების შესახებ, ამ წარმატების მთავარ გმირებთან ერთად. ასე რომ, წარმოგიდგეთ ირაკლი ჯაოშვილს, რომელიც გახლავთ კომპანია ოქროს პეპელას დირექტორი, დილამ შვიდობისა და მერეკლი, მოგესალმებით. და ზურა დედაბრიშვილი და სამა ქარზელაძე, მოგესალმებით. ასევე ჩვენი ჯილდოებიც წარმოდგენილია მაგიდაზე და შეგიძლიათ რადიო 1.gz-ზე თუ შევძანდებით, უკვე იხილოთ ეს არაჩვეულებრივი საჩუქრები. ბატონო ირაკლი, მოდი დავიწყოთ თქვენგან. გესალმებით კიდევ ერთხელ და ოქროს პეპელა უნდა გახსენოთ თავს რომ რა თქმა უნდა წლევანდელი ოქროს პეპელა 2015 უკვე დასრულდა საკმაოდ წარმატებულიც იყო სწორედ იქ მიაღწიეს წარმატებას ჩვენ ახალგაზრდებმა და შემდეგ უკვე საზღვარგარეთაც გაშალეს ფრთები. მოდით რა ხდებოდა მოგვიყვეთ. დიდი მადლობა ლანა მოწვევისთვის. თქვენი გადაცემა ყოველთვის აქტიურად არის ჩართული ჩვენს პროექტთან მიმართებაში, ყოველთვის გვიწევთ და რა ვიცი ესე ერთგვარი პოპულარიზაციაც არის ჩვენთვის და საჭიროც არის რომ ამ თაობას ჰქონდეს რაღაც სტიმულიც და გარკვეული ფესტივალი, ფორუმი, სადაც წარმოაჩენენ თავიანთ თავს და ასეთი არის ჩვენი ოქროს პეპელა, რომელიც უკვე მეხუთედ გამართა, წელს უკვე კიდევ უფრო მასშტაბური იყო, მინდა გითხრათ, უკვე ჟიურის წევრები იყვნენ ჩვენთან საერთაშორისო მასშტაბის ასე ვთქვათ და ძალიან კომპეტენტური ადამიანები იყვნენ ჩვენთან ბულგარეთიდან და ლიტვიდან იყვნენ ეს ადამიანები და ფიქრობ რომ ყველაფერი კარგად წარიმართა. ახლა სტუდიაში წარმოდგენილი არის ორი ახალგაზრდა ყმაწვილი, რომლებმაც გამოიჩინეს თავი ოქროს პეპელაზე და ამათ პირველად არ გამოუჩენიათ თავი, მინდა გითხრათ, უკვე მე საბა მეორედ ღებულობდა მონაწილეობას, ზუკა უკვე მეოთხედ იღებს მონაწილეობას და ყოველთვის წარმატებულები არიან და პრიზებით აღინიშნა. ოღონდ ცოტა ხანში ალბათ ვეღარ მიიღებენ, ხო? ცოტა ხანში ასე კიდან გამომდინარე, ნუ ჯერ კიდე აქვს დრო, მაგრამ ჩვენთან არის ესეთი პრინციპი. 18 წლამდე თუ არ წელს. დიახ, 18 წლამდე ასაკია. წელს ზუკა უკვე მონაწილეობდა როგორც ჟიურის წევრი. ანუ ჩვენთან ბავშვებიც არიან ჩართულები ჟიურის შემადგენლობაში და როგორ ახლა თუ გამარჯვებს ბავშვი და მიიღებს გრან-პრის, მას უკვე ეძლევა საშუალება რომ თვითონ შეაფასოს უკვე თავისი თანატოლების ფილმები და წელს მოხდა ესეთი რაღაცა რომ ჩვენ ვართ გაწევრიანებული საბავშვო ფილმების საერთაშორისო ორგანიზაცია არის ესე ევროპის ასოციაციის ორგანიზაციაში და მოგვცეს საშუალება რომ დავკავშირებოდით სხვა ფესტივალებს საერთაშორისო მასშტაბის და მათ შორის იყო ბულგარეთში არის ესეთი ვარნაში არლეკინი ქვია ფესტივალს რომელიც არა მარტო ფილმების არამედ არის მასმედიის ფესტივალი და ბავშვები ჩამოსული იყვნენ სხვადასხვა ქვეყნებიდან და წარმოაჩინეს თავიანთი როგორც მოკლემეტრაჟიანი ფილმები სხვადასხვა მიმართულების ასევე ნამუშევრები როგორც ტელე, ასევე რადიო სხვათაშორის და რადიო ჟურნალისტიკაც იყო წარმოდგენილი. იყო იქ ვორკშოპები, ძალიან საინტერესო ფესტივალის გახსნა და დახურვა, რომელშიც ჩვენც მონაწილეობდით თავისთავად და ბავშვებმა მიიღეს განათლებათ თავისებური გამოცდილებათ შეიძინეს, დაუმეგობრდნენ ერთმანეთს და გაუზიარეს ეს თავიანთი ნამუშევრები და მომავალში ალბათ კიდევ უფრო გაგრძელდება ეს ყველა. კი ბატონო, მათგან მინდა გავიგო, საიდან გაჩნდა ინტერესი ამ ყველაფრის მიმართ? იმიტომ რომ კი მართალია მოკლემეტრაჟიანია პატარა, მაგრამ ამ ყველაფერს იდეა სჭირდება, ამ ყველაფერს განხორციელება სჭირდება, გადაღება, დამონტაჟება, შემდეგ კარგი მუსიკის შერჩევა, რომ ეს ყველაფერი იყოს ეფექტური. აი პირველად საიდან გამოდი, მოდი ზურასგან დავიწყოთ, ზურა, როდის გაგიჩნდათ და რა იყო ის პირველი იდეა, რომელიც მოგივიდა თავში და თქვით რომ აი ეს მე მგონი პატარა ფილმად იქნება კარგი და საზოგადოებისთვის მოსაწონი. Ну, პირველად საერთოდ ეს ჯოაკინ როსინის ეს ნაწარმოები მოუშვინე YouTube-ში, ოდესაც ვიდეოებს ვეძებდი. კატების დუეტი. Да, катерс дуэти. Да თვითონაც, ну, ცოტა ჩემთვის ასეცილა, იყო კომედიური ჟანრში წარმოვიდგინე მაშინვე და გადავწყვიტე, რომ პატარა მოკლემეტრაჟიანი ფილმი შემექმნა ამ ნაწარმოებზე. Ну, სცენარი დავწერე და მივიტანე ჩემი სკოლის სტუდიაში, სადაც მთავარი რეჟისორი პარზანდება ირაკლი ჯავაშვილი და ვაჩვენე ირაკლის სცენარი.
მე დავიწყეთ ამ სცენარის მიხედვით მუშაობა და შემდეგ უკვე გადავიღეთ ფილმი. Да фильмი რომელიც გამოვიდა ცოტა ისეთი ცოტა კი არა სახალისო და რაც თავარია ფილმის იდეის ავტორის შეხა გადამღები მონაწილეც კატაც გოგო კატაც ბიჭიკაცაც მე ვამბობ რომ ზუკარი ადამიანი ორკესტრი როგორც ფიონეს ადამიანი ორკესტრი ეს კატის განსახიერება ხო არ გაგიჭირთ არა არა გაჭირდებია იმიტომ რომ კატებსაც ვაკვირდებოდი თან ტომ ჯერის ну бавшибаში მიყარდა და ეხაც ახალისებს ხოლმე რო უყურებ და იქიდანაც რაღაც დეტალები ამოვიღე და მოდით მე ახლა შევეცდები რომ ჩვენს მენელებს შევთავაზო როგორი გამოვიდა ეს ყველაფერი როგორია ზურა კატის როლში თქვენ რადიო 1 წერტილი ჯიზე თუ შემზანდებით შეგიძლიათ იხილოთ პატარა ფრაგმენტ შემოგთავაზებთ საფუძვლად ამ ფილმს დაედო ჯოაკინო როსინის ეს უკვდავი ნაწარმოები, რომელსაც ძალიან ცნობილი მომღერლები ასრულებენ, კლასიკური ოპერის წარმომადგენლები და ფიქრობ, რომ ძალიან სახალისოა და ბავშვური გამოვიდა და თან ასე გარდაქმნა ზუკასი პირველი არ არის მინდა გითხრათ ზუკას მანამდეც გაუკეთებია ანალოგიური ტიპის ფილმები სადაც მთელ ოჯახს ანსახიერებს ზუკა არის დედაც ზუკა არის მამაც და შვილიც ხო ასეთი სამეული და უკვე მითხრა რომ აი მომბეზრდა სულ ოჯახის გმირების და პერსონაჟების განსახიერება და ეხლა მინდა გადავიდე უკვე ცხოველებზე და ზუსტად ისინი ხომ ოჯახის წევრები არიან ნუ პრინციპში ხო ზურა როგორია თქვენი კატა? იმიტომ რომ აქ ეხა თუ აღურს ვინც ხედავს და ვინც უყურებს, იქ წერია რომ რა არის ამ კატის ჰობი, რა არის მისი პროფესია და ასე შემდეგ, მაგრამ ვინც ვერ ხედავს და ვერ კითხულობს, აგვიღწერე როგორია შენი კატა? უფრო კატები ალბათ. კატები. ხო. Ну, ჯერ ბიჭს უყურებთ, როგორი ბრაჭი. Ну, ეხა სიმართლე გითხრათ, არ მახსოვს იქ რა ჩავწერეთ. აჰა. ეს ზეპირად, მაგრამ კეკლუსი ბიჭი კი არის ფაქტია. ბიჭია, შეყარებულია. აი მას უნიშნავს თავი შეყარებულს და ამ დროს შემოუსწებენ ოჯახის წევრები და ესე ჩაიშლება. დიახ, ცოცხლე რა თქმა უნდა. ოკეი, ძალიან საინტერესო ძირფასო რადიოსმენელი და შეგიძლიათ იხილოთ ეს ყველაფერი. სად შეიძლება ნახონ მაყურებელი? ეს YouTube-ზე ჩვენ YouTube-ზე არის სპეციალური გვერდი ოქროს პეპელა. დიახ. და შეიძლება იქ ნახონ ეს ფილმი. მოხვანებლებმა და შეაფასო. საბას ფილმიც ასევე ძალიან საინტერესო იყო და ძალიან სასაცილო. საბას საინტერესო ასევე საიდრატო მოუვიდა თავში ესეთი იდეა, რომ ეს ორი თევზი ზუკა ელაპარაკებინა, აი ხითხითებინა, მე მგონი ასე უკეთესი იქნება. თქვა ზურამ გითხრა რომ რაღაცა ის ქონდა მუზა იყო მისთვის, სწორედ ეს როსინის კატების დუეტი. თქვენ შემთხვევაში საიდან მოვიდა ეს იდეა? ზუსტად არ ვიცი ეს საიდან მოვიდა. ეს ფილმი გავაკეთე ერთ ღამეში ზუსტად, როცა უცხოდ გადავწყვიტე, რომ დიდი ხანი არ გამიკეთებია მულტფილმი და გავაკეთო. ალბათ შეგონების წყარო ის არის, რომ აი ცხოვრებაშიც აი ზედმეტი ლაპარაკი არ მიყვარს მე. აჰა. აი დრო რო გაწელო და ალბათ მაქინენ მომივიდა ეს იდეა, რომ გავაკეთო. თუმცა როცა ვაკეთებდი, ამაზე არ ვფიქრობდი. ეს იყო სპონტანურად გაკეთებული ფილმი. ძალიან მეცილება ამ ფილმზე. შეგიძლიათ თქვა. მინდა გითხრათ, რომ თელი დარბაზი ხითხითებდა. ეს იყო აუღწერელი ემოცია. ბულგარეთში ხდებოდა ეს ამბავი ვარნაში. თვითონ ამ მომენტში საბა არესწრებოდა ამ დაჯილდოებას და თვითონ ფილმის ჩვენებას, რადგანაც პარალელურად იმყოფებოდა ქალაქ ბალჩიკში, სადაც მიმდინარეობდა ასევე ანიმაციური ფილმების ფესტივალი. და ეს ამ ემოციას ის ვიდეო თინახავს. და იყვნენ ფილმის თავარი საქმელი. ნუ ლაპარაკოთ თანდენსო, ნუ იცინი თუ რა იყო. უბრალოდ არ ვიცი, სპონტანურად გავაკეთე და ალბათ მაგითია შეგონებული. ბოლოს ცოტა ისე მთავრდება ტრაგიკულად. ხო, ტრაგიკომიკურად. ტრაგიკომედია შეიძლება ითქვას და რომელმაც დაიმსახურა ასევე ძალიან დიდი მოწონება, ხო? მინდა გითხრათ, ესე იგი ნომინაციებში არიან გამარჯვებული ორივენი, ესე იგი საბა მიიღო საუკეთესო ანიმაციური ფილმისთვის პრიზი, ეს ბროლის არლეკინი, რომელიც ახალი წარმოდგენილი და ზუკა მიიღო ასევე საუკეთესო მსახიობისთვის განკუთვნილი პრიზი, ასევე ბროლის არლეკინი. და დიპლომში გრან-პრი წერია. ხო, ნუ გრან-პრი ეს წერია დიპლომში, მაგრამ ეს არის ნომინაციაში გამარჯვება, ნუ ბულგარულად არის ეს ყველაფერი. ძალიან საინტერესო იყო თვითონ ბულგარეთის ხილვა, იმიტომ რომ მე ადრე ყოფილვარ ბულგარეთში კომუნისტური საზოგადოების პერიოდში და ძალიან შეცვლილია და ძალიან გალამაზებულია ვარნაც, თვითონ ეს ოქროს ქვიშები და მქონდა საშუალება რომ ექსკურსიებზეც ყოფილიყავით მოგცეს მასპინძლებმა ამის საშუალება.
და ძალიან შტამბიშტავი იყო ეს ყველაფერი. ეხლა რაც შეეხება მომავალ გეგმებს, ალბათ ესეც გაინტერესებთ. ჩვენი კომპანია ცდილობს, რომ ამ ბავშვებს, ასე ვთქვათ, გაუკაფოს გზა ევროპისკენ და მისცეს საშუალება, რომ მეტმა ქვეყანამ ნახოს და იხილოს ეს ყველაფერი. ეხლა გვაქვს უკვე მოლაპარაკებები 7-8 ქვეყანასთან დაახლოებით და ვფიქრობ, რომ დადებითად გადაწყდება. მათ შორის არის როგორც ევროპის ქვეყნები, ასევე არის აზიიდან, კერძოდ სამხრეთ კორეის ორი ქალაქი არის ბუსანი და დედაქალაქი სეული, სადაც იმართება ასევე საბავშვო სამოყვარულო ფილმების ფესტივალები სხვადასხვა მიმართულებით და ალბათ მომავალში ეს ორი ფილმი და კიდე სხვა ახალგაზრდებიც ალბათ მოხვდებიან ამ ფესტივალებზე. ჩვენ უკვე მანამდეც გვქონდა ასეთი წარმატება საფრანგეთის ქალაქ ანსიში და შვეიცარიაში ქალაქ ჟენევაში, სადაც ასევე იყვნენ სამოყვარულო ფილმები ჩვენი ბავშვები. და ახლა როგორც ვიცი, კიდე იმყოფებიან საზაფხულო კინოსკოლაში ავსტრიაში. ბატონი გრიშა არის ჩიგოგიძე ბავშვებთან ერთად. კი ბატონო, გუშინ პირდაპირ ეთერში ჩაგვერთნენ ისინი, გუშინ წინ ფასადა ისაუბრეს. მინდა მათაც დიდი წარმატება უსურვო და სხვადასხვაშორის პიონერ ფილმი ქონდა ერთი წაღებული კიდე Sound of Music, მუსიკის ჰანგები და ისიც აღინიშნა დიპლომით. წლევანდელი გამარჯვებული. ხო, წლევანდელი გამარჯვებული ოქროს პეპელაში. კი ბატონო, ბიჭებს მინდა ვკითხო, ეს ყველაფერი ჰობის დონეზე გაქვთ თქვენ, თუ გეგმავთ რო თქვათ მომავალში რაღაცა თქვენი ცხოვრება ამ მიმართულებით წაიყვანოთ? ანუ რა არის ეს თქვენთვის გასართობი, ჰობი, თუ თქვათ სამომავლო გეგმებისთვის ემზადებით და ეს ერთგვარი შესავალი ამ ეს ყველაფერი? როგორ ფიქრობთ, საბა გითხარი აბა? Ну, მე მთელი ცხოვრება მიყვარდა მოთხრობები პატარაობიდან და როცა გავაკეთე პირველი ფილმი ფესტივალზე გავაგზავნე და იქვე ვნახე დარბაზის რეაქცია პატარა ბავშვების. მივხვდი რომ მთელი ცხოვრება ეს მინდა ვაკეთო. Ну, არ მეგონა რომ ჩემი თავი ძალიან ჭირი ამაში, ეხლა ძალიან არ მგონია. მაგრამ ფაქტია რომ მომივიდა. მაგრამ ძალიან, მაგრამ ანუ თვით დაჯერება მომემატა, როცა ერთ დღეში გაკეთებული ფილმი და ორი პრიზი მოიგე ფესტივალზე და ეხლა ვფიქრობ რომ უფრო სერიოზულად უფრო მოვინდომა, იმიტომ რომ წამს რომ უფრო შემიძლია. მდონ თუ ჯერჯერება მომატა ცოტა. და რა ჟანრში გინდა რომ თქვა თიმშაო? არა, ანიმაციაში. ფილმი სხვა ჟანრები მიყვარს, თქმა უნდა, მაგრამ ანიმაცია მიყვარდა ყველაზე მეტად. ყავსაყარელი რეჟისორი, აი, რაღაცებში შეიძლება მიბაძო. კი, თავისთავად ყავს მიაძაკი, გენდი ტარტაკოვსკი, დენი ანტონოკი, დისნეი ნუ თავისთავად. ნუ ეს თავისთავად. ზურას, ზურა რა სიტყვის? Ну, მე ბავშვიდან მიყვარდა ფილმები და საერთოდ ფილმები უკვე ხუბი არა, ცხოვრების ნაწილად გადაიზარდა, ფილმების კეთება, სცენარების დაწერა, მაგრამ რო გითხრათ, რომ წერე ეს სცენარებს, ვერ ამორცეთი ვერ დავწერე ჯერჯერობით, სულიბნევი შუა გზაში. მაგრამ მინდა რომ აი თქვა რაღაცა ისეთი. კი, ანუ სულ მქონდა ოცნება, რომ სულ მეტრაჟიან ფილმზე მიმუშავო. და წერდი სცენარებს, მაგრამ კრახი განიცადა. დაუწუნე უფროსება. დაგიწუნე? არა, უშოს ერთაწუნებას მოყვოდი შემდეგ წარმატე. აა, აკვე, რატომ დაუწუნეთ ბატონო? იცით რა შეასაკვი. არ არის აუცილებელი, რომ ბავშვებმა დაიწყონ სრულმეტრაჟიანი ფილმებით, ასე ვთქვათ, თავიანთ თავის წარმოჩენა და შემოქმედების. და ყველაზე რთული მაინც მგონია, რომ მოკლემეტრაჟიანი ფილმების გადაღება, იმიტომ რომ აი სათქმელის სადღაც 2-3 წუთში, ნუ თუნდაც ჩვენთან რო სტანდარტი არის 7 წუთი, 7 წუთში თქმა, ბევრად უფრო რთულია და მეტანხმებით ალბათ ჟურნალისტიკაშიც ესეა. რა თქმა უნდა. ვიდრე ის, რომ გაწელო სათქმელი, თუმცა რადიოს სხვა სპეციფიკა აქვს. და მე ურჩევ ყოველთვის ბავშვებს, რომ რა შეიძლება მოიტანენ ფესტივალზე, რომ 10 წუთია მას და არ შეიძლება რომ 10 წუთიანი გავიდეს და არ გვინდა რა 10 წუთიანი. შეიძლება იმ 10 წუთიან მე უხსნით, რომ ამ ფილმის ადვილად გადაკეთება შეიძლება 5 წუთიანად, 3 წუთიანად. ხო, რისთვის არის მონტაჟი მაშინ? აი სწორედ ამისთვის არის ჩვენი ფესტივალი ოქროს პეპელა, სადაც ბავშვებს აქვთ საშუალება, რომ ძალიან ცნობილ სპეციალისტებთან ერთად გაიარონ მასტერკლასები მონტაჟში, გადაღების კუთხით, განათების კუთხით, ასე შემდეგ, რომ როდესაც დაბრუნდებიან სახლებში ფესტივალის შემდეგ, უკვე ამ ტექნიკით აღჭურვილები, ასე ვთქვათ, და ცოდნით აღჭურვილებმა უფრო ადვილად და უფრო კარგად და მოკლედ გააკეთონ თქვენ თავიანთ სათქმელი კინო ენაზე, რასაც. კი ბატონო, აი საინტერესო რამდენად დიდი ახალგაზრდების დაინტერესება მიმართულებით, იმიტომ რომ 5 წელია რაც თქვათ თქვენ სათავეში უდგახართ ამ ყველაფერს. შესაბამისად გარკვეული სტატისტიკა
სტატისტიკის სტატისტიკა გექნებათ ალბათ რამდენად ინტერესდებიან ახალგაზრდები ბიჭები თუ გოგონები უფრო ინტერესდებიან იმიტომ რომ ერთვებიან ფაქტია და საკმაოდ ისეთ ბევრი ფილმებიც ვცდილობთ რომ ჩვენ ეს იყოს მასიური ასე ვთქვათ მეტი მასობრივად ბევრი ბავშვები იყვნენ ჩართულები ამ პროექტში მაგრამ მაინც ხარისხს აქვს მნიშვნელობა რა და ძირითადად ჩვენი ბირთვი მაინც არიან ერთი და იგივე ბავშვები რომლებიც უკვე რაღაცნაირად მოგვეკედლენ ასე ვთქვათ და ცდილობენ რომ ჩვენი დახმარებით თავიანთი მიზნები და ამოცანები შეასრულონ და ამას ვახწევთ კიდევაც ეს ბავშვები უკვე სტუდენტები გახდნენ ზოგიერთი მაგალითად პეტრე თომაძე უკვე ხელმძღვანელობს თავად სტუდიას და იყო ჟიურის წევრი ჩვენს ფესტივალზე ორჯერ უკვე და თვითონ აი საბას ასე ვთქვათ დამრიგებელიც არის შეიძლება ასე ითქვას სხვა ბავშვები კიდე რამოდენიმე ბავშვი ერთი ამერიკაში სწავლობს უკვე ხელოვნების აკადემიაში ჩვენი გამარჯვებული ასე არლეკინზეც გამარჯვა მან შაშა ნინოსი ჩინავარის ესეთი არაჩვეულებრივი ჭირი გოგონა წელს კიდე რამოდენიმე აბარებს თეატრალურ უნივერსიტეტში მაგალითად ირაკლი დონაძე ძალიან ნიჭიერი ბიჭი რომელმაც ჩვენთან შაშან მიიღო პრიზი საუკეთესო ოპერატორული ნამუშევრისთვის და ასე შემდეგ ანუ ჩვენ ვცდილობთ რომ მაინც ამ ბავშვებს რაღაცა საფუძველი შეუქმნათ მომავალი ნაბიჯებისკენ და ვფიქრობ რომ კი თქვა შეიძლება რომ ბევრი რეგიონიდან და რაიონიდან გამოგვეხმაურონ და მიიღონ მონაწილეობა ეს გარკვეული სტიმულია ყველა ბავშვი აძლევთ იმის შანს რომ მონაწილენი გახდეს საკუთარი თავის სადან კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ თქვენ და არ ვიცი მე მაქვს იმედი რომ რამდენიმე წელიწადში ჩვენ ბიჭებს დავპატრიჟებთ პირდაპირ ეს როგორც წარმატებულ რეჟისორებს რომელსაც გამოიმარჯვეს სხვადასხვა ფესტივალებზე ამჯერად უკვე სრულმეტრაჟიანი ფილმისთვის ნუ როგორც სურვილი აქვს თორმე ბიჭებს ასე რომ მადლობა თქვენ, მადლობა იმისთვის რომ მოგწონდით, მადლობა საერთოდაც რომ ინტერესიანი ახალგაზრდები ხართ და სწორედ ამ მიმართულებით ინტერესდებით და მადლობა ბატონ ირაკლის რომ აძლევს საშუალებას ახალგაზრდებს რომ საკუთარი თავი სცადონ ამ ყველაფერში. მოკლედ საუბრობდით ოქროს პეპელაზე და საუბრობდით ასევე იმ გამარჯვებაზე, რაც ბულგარეთში, კერძოდ ვარნაში მოიპოვეს ახალგაზრდებმა, რომლებიც სტუმრად ყავდნენ. წარმოგიდგენთ კიდევ ერთხელ კომპანია ოქროს პეპელას დირექტორს ბატონ ირაკლი ჯავშვილს და ჩვენ სტუმრებს ზურაბ დედაბრიშვილი და საბა ქარსელაძე. წარმატებები ჩვენამდე იმედოვნებით ისევ დაბრუნდებით. Thank you.